გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე ვარ და დღეს მე გასწავლით თუ როგორ ჩადოთ მოდები Minecraft-ში. მოდები კარგია თუ ცუდია. პირველ რიგში უნდა ჩავთვალოთ Minecraft და შემდეგ აქ ვწერთ %appdata ისე პროცენტი და შევდივართ Minecraft და mods. მე აქ მაქვს ეხლა ორი მოდი, ერთი არის კარგი, ერთი არის ცუდი და არც არის რომელია კარგი და ცუდი. აბა მოდით ჯერ ეს ჩავაგდოთ და ვცადოთ ეს. თუ ეს ცუდი გამოდგა, ანუ ეს არის კარგი. ერთი სადილი და ერთი სუფრა დაჰჭირდება, მაგას ვერ გავგაცდები. კაი. აბა ვნახოთ. დროზე ჰა ჩაიგდო. რა არის ბებო, ჰა? წადი რა, ქალი გათხოვდა, არ უნდა მივიღოთ, ხო? როგორც ხედავთ, აი ეს არის ცუდი მოდი, რაც ამას კი ესე გამოგიტანთ, ანუ ეს არის ან სხვა ვერსიის, ან არ არის კარგი მოდი და მე ვერ გახსნა. აბა მოდით ეხლა ჩვენ ეს ამოვაგდოთ. და აბა ეს ჩავაგდოთ, ახლა თუ იზავს. ხედავთ, მოდით ეს გამოვიღებ, მჭირდება. თუ გაინტერესებთ რითი ვიღებ ვიდეოს, გეტყვით zdsoft.com საიტზე შედით და ჩამოწერეთ. იმედია ყველაზე კაი ვიდეო გადამღები ეს. როგორც ხედავთ, ის ჩაირთო და გამოდგა კარგი მოდი. კარგი ჩემო მეგობრებო, გთხოვთ ვიდეო დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და დადეთ კომენტარები თუ რა გინდა, რომელი ვიდეო გინდათ გადავიღოთ, რა თამაშისა. თუ შემეძლება ამას აუცილებლად გადავიღებთ. კარგი, ნახვამდის.